გამარჯობა მეგობრებო. დღეს ესე იგი მინდა გესაუბროთ ონლაინ გაკვეთილებზე, რადგან ძალიან ბევრი წერს კომენტარებში, აინტერესებთ ვატარებ თუ არა ონლაინ გაკვეთილებს. დიახ, ესე იგი, ვატარებ ონლაინ გაკვეთილებს, ონლაინ ვასწავლი როგორც ინგლისურს, ასევე გერმანულს და დღეს მინდა გესაუბროთ პირობებზე. გაკვეთილები ტარდება ონლაინ კვირაში ორჯერ, მაგრამ თუ მოსწავლეს ექნება სურვილი, რომ დაესწროს სამჯერ, ოთხჯერ, ესეც რა თქმა უნდა შესაძლებელია. კვირაში ორჯერ ტარდება, ამ შემთხვევაში თითო გაკვეთილი გრძელდება 50 წუთი, თითო გაკვეთილი 50 წუთი გრძელდება. ინდივიდუალური გაკვეთილებია, ანუ გაკვეთილზე ზის მხოლოდ ერთი მოსწავლე და რაც შეეხება საფასურს, თვეში 120 ლარია, ინგლისურიც და გერმანულიც. თვეში 120 ლარია იმ შემთხვევაში, როდესაც გაკვეთილები ტარდება კვირაში ორჯერ. ვისაც გსურთ გაკვეთილებზე დასწრება, ვისაც გსურთ ონლაინ ინგლისურის ან გერმანულის სწავლა, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ნომერზე, მე აქ დაგიტოვებთ ჩემს საკონტაქტოს, ნომერს დაგიტოვებთ და შეგიძლიათ იქ მომწეროთ თუ გექნებათ სურვილი, რომ დაესწროთ გაკვეთილებს.